ქვეყნების მიხედვით დაბეგვრის რეჟიმები არის განსხვავებული, არიან ქვეყნები, რომლებსაც გააჩნიათ საკმაოდ მაღალი გადასახადების ტვირთი, ასეთებად ითვლებიან ძირითადად ევროპული ქვეყნები განვითარებულ ბაზრებზე, რომლებიც სოციალური ორიენტაციით გამოირჩევიან და შესაბამისად ბიზნესის დაბეგვრის მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია, მაგალითად იგივე შვედეთში დაახლოებით 60%-ამდე არის კომპანიებზე დაბეგვრის მაჩვენებელი და არის შედარებით ლიბერალური მიდგომის ქვეყნები, თუნდაც ევროპაში იგივე ბრიტანეთი, სადაც შედარებით დაბალია საგადასახადო ტვირთი, ასევე ამერიკის შეერთებული შტატები და ნუ ისეთი ლიბერალური ქვეყნები, როგორიცაა ჰონგ-კონგი, სინგაპური, არაბეთის ემირატები, რომლებიც პრაქტიკულად ხშირ შემთხვევაში თავიანთი საგადასახადო კანონმდებლობით გვევლინებიან როგორც ბიზნესისთვის და შედარებით თავისუფალი ზონები. თვითონ დაბეგვრის საკითხებში მნიშვნელოვანია გამოვყოთ ტრანსფერული ფასწარმოქმნა, რომელსაც საკმაოდ ხშირად აწყდებიან გლობალური კომპანიები. ბუნებრივია, როდესაც გლობალური კომპანია ფართოვდება სხვადასხვა ბაზრებზე, მას ეძლევა საშუალება საკუთარი ტექნოლოგია, მატერიალური თუ არამატერიალური აქტივების სახით, ასევე სახით გადასცეს თავისუფლობელ კომპანიებს. ბუნებრივია, ეს განსაზღვრავს გარკვეულ ფასწარმოქმნას ამ კომპანიებთან ურთიერთობაში, რადგან ბალანსი ხდება, პრინციპულად ბალანსში ხდება გარკვეული ცვლილებების შეტანა, გადაცემა ტექნოლოგიების შეიძლება განხორციელდეს ორი ძირითადი გზით. ეს არის საბაზრო ფასწარმოქმნით და არასაბაზრო იგივე ტრანსფერული არასაბაზრო მეთოდით, ანუ საბაზრო, როდესაც კომპანია საბაზრო ფასების გათვალისწინებით აფორმებს ამ ტრანზაქციას, და მეორე, როდესაც როგორც თავისუფლობელ კომპანიას რაღაც სპეციალური ფასით ხდება მასთან ამ კონტრაქტის გაფორმება. რაც შეეხება საგადასახადო ოაზისებს, ეს არის სივრცეები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, სადაც პრაქტიკულად თავისუფლებელი არის ყოველგვარი მოსაკრებლებისა და გადასახადებისგან, მხოლოდ ბიზნესის რეგისტრაციისთვის იყოს შეიძლება გარკვეული გადასახადი საჭირო. მსოფლიოში რამდენიმე ასეთი ოაზისი არსებობს, რომლებიც გამოირჩევიან თავის მცირე ტერიტორიით და იმყოფებიან გარკვეული მსხვილი მეტროპოლიების შემადგენლობაში, მაგალითად იგივე კაიმანის კუნძულები, მარშალის კუნძულები, ლიხტენშტეინი, ანატოლიის კუნძულები, ვირჯინიის კუნძულები, პანამა. ესენი არიან ის ქვეყნები, სადაც პრაქტიკულად საგადასახადო რეჟიმი და დაბეგვრის რეჟიმი, როგორც ასეთი, არ არსებობს და კომპანიებს შეუძლიათ თავიანთი ფინანსური ტრანზაქციები, ოპერაციები აწარმოონ აი ამ ქვეყნებიდან, თავიანთი საკუთარ ოფისები გახსნან ესეთი ტიპის ქვეყნებში, იგივე მაგალითად არაბეთის გაერთიანებული ემირატებში, ძალიან იგივე დუბაიში ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც იგივე ევროპულ ამერიკულ კომპანიებს აქვს თავიანთი სათავო ოფისები განთავსებული და იქ დაქირავებულ თანამშრომლებზე ისინი არიხდიან პრაქტიკულად საშემოსავლო გადასახადს. ამიტომ აი ესეთი შემთხვევები ძალიან პრაქტიკაში ძალიან ბევრია, რადგანაც გლობალურ კომპანიას, რომელსაც გააჩნია თანამშრომლების საკმაოდ ფართო და დიდი რაოდენობა, მათ საშემოსავლო გადასახადი დაბეგვრის შედეგად საკმაოდ სოლიდურ ციფრს აღწევს და განსაკუთრებით თუ ის განლაგებულია ევროპის ტერიტორიაზე, სადაც საშემოსავლო გადასახადი პროგრესირებს და გარდა ამისა საკმაოდ მაღალია საბაზისო განაკვეთიც კი. ამიტომ ეს ტენდენცია თანამედროვე მსოფლიოში არსებობს და საგადასახადო ოაზისები ერთ-ერთი საკმაოდ კარგი თავშესაფარია, ესეც ფრჩხალებს შეიძლება ვიხმაროთ ეგ სიტყვა, გლობალური კომპანიებისთვის იმისათვის, რომ თავიანთი საგადასახადო შეღავათებით შეამციროს ტრანზაქციული ხარჯები. ასევე მნიშვნელოვანია, რომ თვითონ საქართველოს მაგალითზე ვთქვათ რამდენიმე სიტყვა. თვითონ საქართველოს ტერიტორიაზეც არსებობს რამდენიმე თავისუფალი ზონა, რომელიც თავისუფალია ძირითადი გადასახადებისგან. ეს არის ფოთის ინდუსტრიული ზონა, ასევე ქუთაისის ინდუსტრიული ზონა, ასევე მოქმედებს ხელვაჩაურში სამკერვალო კომპანიებისთვის ინდუსტრიული ზონა. გარდა ამისა, ქობულეთში, ანაკლიაში არის სპეციალური პირობები და ზონები ახლადაშენებული სასტუმროებისთვის და ბუნებრივია, ეს ერთ-ერთი გზა არის ინვესტიციების მოსაზიდად და დაინტერესებისთვის გლობალური კომპანიებისთვის. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოში ჯერჯერობით არც ერთი ეს ზონები წარმატებით ვერ მუშაობს, განსხვავებით ზემოთ ჩამოთვლილი მცირე ქვეყნებისგან, და ამის მიზეზებად რამდენიმე ფაქტორები სახელდება. პირველი ის, რომ ამ ზონებში არ არსებობს სათანადო ინფრასტრუქტურა, ქვეყანა მაინც არის კონფლიქტის
ორი კონფლიქტური რეგიონი აქვს და ეს ზონები ძირითადად ამ კონფლიქტურ რეგიონებთან ახლოს მოქმედებენ, რაც ზრდის რისკებს. გარდა ამისა, საუბარია იგივე ბაზარის შეზღუდულობაზე, ანუ ამ ზონებიდან გლობალური კომპანიების შემოსვლის მთავარი ინტერესი არის წვდომა რეგიონალურ ბაზრებზე, იგივე რუსულ ბაზარზე, იგივე ევროპულ ბაზარზე და ამერიკულ ბაზარზე. ჯერჯერობით ეს მიუღწეველია, იმიტომ რომ რუსეთთან არ არის ღია რეჟიმი და პრაქტიკულად ისევ ემბარგოს რეჟიმი მოქმედებს. ევროპასთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან მიმდინარეობს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულებებზე მოლაპარაკებები და მისი წარმატებით შემთხვევაში არის შანსი, რომ ეს თავისუფალი ზონები საქართველოში უფრო დატვირთვით ამუშავდეს. რაც შეეხება საერთაშორისო საგადასახადო დავების გადაწყვეტას, რამდენიმე მიზეზი, რის გამოც შეიძლება წარმოიშვას ეს დავები, ეს არის საგადასახადო კრედიტებთან დაკავშირებული ურთიერთობები, ბუნებრივია ფინანსური ნაკადების მოძრაობა ხშირად იწვევს და არის შემთხვევები, როდესაც არის ვალდებულებების შეუსრულებლობასთან გვაქვს საქმე და ვალდებულებების შეუსრულებლობა ყოველთვის, რა თქმა უნდა, ხდება გარკვეული დავის საგანი. გლობალურ კომპანიების პრაქტიკაში ძირითადად დავების გადაწყვეტა ხდება ან საერთაშორისო არბიტრაჟების მიერ, ან ნეიტრალურ ტერიტორიაზე განთავსებული არბიტრაჟის მიერ, რომ თავშად თუ გლობალური კომპანიის სამშობლოში ხდება დავის გადაჭრა, ეს იწვევს ნაკლებ ნდობას თვითონ იმ ქვეყნის კომპანიის მიმართ, სადაც რომის მიმართაც დავა წარმოებს. თუ იმ ქვეყანაში ხდება დავის წარმოება, სადაც გლობალურმა კომპანიას შეექმნა პრობლემები, ბუნებრივია აქაც ნდობის ელემენტია, რომ შეიძლება სუბიექტურად იქნას დავა გადაჭრილი. ამიტომ აიგივე შვეიცარიაში, გიბრალტარში, ლონდონში არსებობს საერთაშორისო არბიტრაჟები, სადაც ხდება ძირითადად ბიზნეს დავების წარმოება და ერთ-ერთი ნდობის ყველაზე მაღალი კრედიტი და ხარისხი აქვს აი ამ საერთაშორისო არბიტრაჟებს. ხელშეკრულებები დაბეგვრასთან დაკავშირებით, ეს არის ძირითადად შეთანხმებები, რომლებიც ქვეყნებს შორის ფორმდება და ძირითადად გულისხმობს იგივე სავაჭრო რეჟიმების ლიბერალიზაციას, ასევე ორმაგი დაბეგვრის თავიდან აცილებას, და ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ეს ხელშეკრულება, რადგანაც ქვეყანაში, სადაც ერთ შემთხვევაში იწარმოა პროდუქტი და ის გავიდა მეორე ქვეყანაში, იგივე გადასახადების რეჟიმში არ მოხვდეს ერთი და იგივე პროდუქცია. და ეს, რა თქმა უნდა, გლობალური კომპანიებისთვის და არა მარტო მათთვის სერიოზული ხარჯი და სერიოზული პრობლემა. და საბოლოოდ, ეს არის საერთაშორისო ფირმების დისკრედიტაცია, როდესაც იგივე ეროვნული ნიშნით თუ სხვადასხვა ტიპის ქმედებებით, სხვადასხვა ტიპის კამპანიებით შეიძლება მოხდეს მათი დისკრედიტაცია. ასევე დისკრიმინაციაც შეიძლება არსებობდეს სხვადასხვა კოდექსის მიხედვით, სადაც მაგალითად ინვესტორი კომპანიები და გლობალური კომპანიები გარკვეულ შეზღუდვებით აგებლობენ და ეს გამართლებულია ადგილობრივი კომპანიების ხელშეწყობით. ასეთი შემთხვევები, რა თქმა უნდა, ბევრი არ არის, მაგრამ რეალურად მაინც ასეთი ტიპის ურთიერთობებს საერთაშორისო ბიზნესის პრაქტიკაში ხვდებით. საქართველოს მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს აქვს საკმაოდ ბევრ ქვეყანასთან ორმაგი დაბეგვრის აცილებასთან დაკავშირებით ხელშეკრულებები გაფორმებული, ასევე ძალიან ბევრ ქვეყანასთან მოქმედებს საერთაშორისო თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი. გარდა ამისა, კანონმდებლობაში არანაირი დისკრიმინაციული მომენტები არ არის ინვესტორი კომპანიების მიმართ და პირიქით საკმაოდ ბევრი შეღავათი ეძლევათ ინვესტორ კომპანიებს, იგივე მიწის შესყიდვის ნაწილში, იგივე წარმოების განხორციელების პროცესში, თუ დაიწყებენ საქმიანობას და თუნდაც იგივე თავისუფალი ზონებიც შექმნაც ამის ერთ-ერთი მაგალითია. შემდეგი საკითხი, რომელსაც მინდა შევეხო, ეს არის ადამიანური რესურსების და შრომითი ურთიერთობების მართვა საერთაშორისო დონეზე, იგივე HR-ი, რასაც ჰქვია. HR-ი მოიცავს საკმაოდ ფართო სპექტრს, რომელიც უკავშირდება კომპანიაში დასაქმებული ადამიანების მართვას და მასთან დაკავშირებულ საკითხებს. ესენი არის რეკრუტინგი, ანუ ეს რეკრუტინგი ნიშნავს ახალი კადრების აღმოჩენას, მათ შესახებ მონაცემთა ბაზების ფორმირებას და შემდეგ მათ შეთავაზება სხვადასხვა გლობალური კომპანიებისთვის. ასევე არის შერჩევა, როდესაც ხდება შესაბამისი კადრების ბით უზრუნველყოფა და რაღაც მონაცემთა ბაზის ფორმირება, შერჩევა თანამშრომლობისთვის, ასევე განათლება და განვითარება, რომელიც მოიცავს როგორც შიდა ტრეინინგების სისტემას, ასევე გამოცდილების გაზიარებას, ასევე საქმიანობის შეფასება, თვითონ თითოეული თანამშრომელი რამდენად ეფექტურად მუშაობს კომპანიაში და რამდენად ასრულებს იმ დაკისრებულ მოვალეობებს, რომელიც
მასე არის მინიჭებული, ამის არსებობს სპეციალური როგორც მოტივაციის სქემები, ასევე საქმიანობის გაზომვის ერთეულები, რაოდენობრივი მაჩვენებლებით თუნდაც, რომელიც აფასებს თანამშრომლის ეფექტურობას. აქ არის საუბრები ეფექტურ ინვესტიციაზე, იგივე თანამშრომლებში გამოცდილება, განვითარება, იგივე ფულის ჩადება სხვადასხვა ისეთ ღონისძიებებში, რომელიც ქმნის, რა თქმა უნდა, თანამშრომლისთვის უფრო ეფექტურ გარემოს მუშაობისთვის. ასევე მნიშვნელოვანია შრომითი ურთიერთობები, რომელიც დაკავშირებულია კანონმდებლობასთან და საკანონმდებლო მიდგომასთან. თანამშრომლების მიმართ რამდენად არის ის დაცული, რამდენად აქვს შრომის ღირსეული პირობები, როგორია პროფკავშირების როლი მასთან მიმართებაში. და ასევე ერთ-ერთი აქტუალური საკითხი პრინციპში, როგორიც არის ქალების ჩართულობა და ქალების როლი მთლიანად კომპანიის გენდერული ბალანსი კომპანიებში. ბუნებრივია, ბოლო პერიოდში დასავლურ კომპანიებში განსაკუთრებით ქალების როლი მზარდია და ტოპ მენეჯმენტშიც უფრო მეტი ადამიანია წარმოდგენილი ქალების გენდერული კუთხით. რაც შეეხება მუსულმანურ ქვეყნებს, აქ ჯერ კიდევ ქალების როლი არის მინიმალური, თანამშრომლობის თვითონ სამსახურის აყვანის მომენტშიც კი საკმაოდ ბევრია დისკრიმინაციული მომენტი, იგივე განსხვავებები სახელფასო ნაწილებს შორის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა ეს მნიშვნელოვანი ნიუანსები გლობალურ კომპანიისთვის არის აუცილებელი, რომ სხვადასხვა ბაზრებზე, იგივე აღმოსავლურ ბაზრებზე ოპერირებისას იქნას გათვალისწინებული, რომ არ იყოს გარკვეული ხარვეზები მუშაობის პროცესში. შემდეგი საკითხი ეს არის საკადრო უზრუნველყოფის საერთაშორისო მოთხოვნები. პირველი ნაწილი აქ არის ინტერნაციონალიზაციის მასშტაბები, ანუ კომპანია საკუთარი დეპარტამენტებით, საკუთარი მოქმედებებით რამდენად ახდენს საკუთარი გუნდის თუ სტაფის ინტერნაციონალიზაციას. აქ არის დეპარტამენტები, რომლებიც პრინციპში ჩართულიანენ ამ ინტერნაციონალიზაციის მასშტაბში. პირველი ეს არის ექსპორტის განყოფილება, რომელსაც აქტიური კონტაქტები აქვს გარე ქვეყნებთან და უცხოეთის ქვეყნებთან და ბუნებრივია ერთ-ერთი ნაწილი კომპანიის კადრებისა სწორედ ინტერნაციონალიზაციის კუთხით ამ დეპარტამენტშია თავმოყრილი. ასევე ეს არის საერთაშორისო ქვეგანყოფილება, რომელიც საერთაშორისო ურთიერთობების წარმოებას და ამის განვითარებას და კონტროლს ახორციელებს. და ასევე გლობალური ორგანიზაცია თვითონ შრომის, რომელიც მოიცავს რამდენიმე მიმართულებას, ეს არის პროდუქციის ხაზები, ფუნქციონალური მიმართულებები და ფუნქციონალური ცოდნები, როგორიც არის თანამშრომლების მხრიდან, იგივე ფინანსებში, ლოჯისტიკაში და მარკეტინგში. ასევე კონკრეტული ქვეყნის ბაზრები, სადაც ხდება ბუნებრივია თანამშრომელთა მიმაგრება და მათი პასუხისმგებლობების გაწერა მსგავსი ტიპის კონკრეტულ ქვეყნებთან მიმართებაში. და ასევე კონკრეტული სტრატეგიები, რომლებიც ინტერნაციონალიზაციის ხელშეწყობისკენ არის მიმართული. გლობალური კომპანიებისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პრაქტიკულად ერთიან პლატფორმაზე უზრუნველყოფილი განსხვავებული ეროვნების მქონე ადამიანების სტაფი საკმაოდ ეს მრავალფეროვნება ქმნის საკმაოდ ეფექტურს, რადგანაც მაგალითად თუ პირობითად ინდუეთის ბაზარზე მომუშავე გლობალური კომპანია ადგილობრივი კადრების ინტერნაციონალიზაციას მოახდენს, ის ბევრად უფრო ადვილად ხდება ადაპტირებადი ადგილობრივ ბაზარზე. ამისათვის ხდება იგივე გამოცდილებების გაზიარება, სათაო ოფისებში სტაჟირება, ახალი კულტურების გაცნობა, რომელიც განსაზღვრავს და საბოლოო ჯამში ამ ინტერნაციონალიზაციის მასშტაბებს ზრდის. და ბუნებრივია, მსგავსი ტიპის ნიუანსები ხელს უწყობს გლობალური კომპანიის თანამშრომლების, კიდევ ერთხელ ვიხმარ ამ ტერმინს, ინტერნაციონალიზაციას.